იმისათვის, რომ გაააქტიუროთ საჯაჯიზე გაკვეთილები და დაიწყოთ მეცადინეობა, პირველ რიგში უნდა დარეგისტრირდეთ. რეგისტრაცია მარტივია. აგრიფეთ საჯ.ჯ. გადადით რეგისტრაციის ხრილაკზე. შეიყვანეთ ტელეფონის ნომერი, ელფოსტის მისამართი, შეიყვანეთ ორჯერ სასურველი პაროლი. შემდეგ მონიშნეთ ორივე ჩეკბოქსი და დააჭირეთ ხილაკს რეგისტრაცია. შემდეგ ელფოსტაზე მიიღებთ შეტყობინებას, რომელშიც იქნება რეგისტრაციის დადასტურების ბმული. ამ ბმულზე გადასვლის შემდეგ გაიხსნება თქვენი სამომხმარებლო პანელი. სამომხმარებლო პანელის გახსნის შემდეგ უნდა აირჩიოთ ქვეყანა და დააჭიროთ ღილაკს წინ. შემდეგ აირჩიეთ სასურველი ენა, ისევ ღილაკი წინ, ბოლოს კი კატეგორია და წინ. შემდეგ ვიდეოში გაჩვენებთ თუ როგორ უნდა შეიძინოთ დრო ან პერიოდი და როგორი პრინციპით ხდება მეცადინეობა საჯაჯიზე.